2030 პირდაპირ ეთერში ბრუნდება ვარშავის სამიტი და საქართველოს ხელისუფლების მოლოდინი. ჩვენ შეკითხვებს ვარშავიდან თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი უპასუხებს. ქალბატონო თინა, მოგესალმებით. ძალიან დატვირთული დღის მიუხედავად, უღრმესი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო. ქალბატონო თინა, ვარშავის სამიტის პირველი დღე საქართველოს დელეგაციისთვის საკმაოდ დატვირთული აღმოჩნდა. საინტერესოა, დღევანდელი დღის მთავარი გზავნილები და შედეგი, რაზეც უკვე შეგიძლიათ საუბარი. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. მივესალმები თქვენს მაყურებელს. ნამდვილად ძალიან საინტერესო დღე იყო დღეს და კიდე უფრო საინტერესო დღე გველოდება ხვალ, ვინაიდან უფრო მეტი შეხვედრა არის ხვალ დაგეგმილი, უფრო მნიშვნელოვანი ღონისძიებები არის ხვალ დაგეგმილი. ხვალ იქნება არსემის სამიტი და ასევე იქნება კომუნიკე, რომელიც უნდა დაამტკიცოს ვარშავის სამიტმა. ჩვენი დღევანდელი დღის მთავარი მონაგარი, თუ შეიძლება ასე ითქვას, ძირითადად ეს არის მთავარი ამბავი ვარშავის სამიტზე, ნატო-საქართველოს კომისიის სხდომა, რომელიც გაიმართა დღეს, სადაც მიღებული იყო ერთობლივი დეკლარაცია. უკვე ძალიან დიდი ხანია 2011 წლის შემდეგ ნატო-საქართველოს ერთობლივი დეკლარაცია არ მიუღიათ. ასევე NGC პირველად ტარდება სამიტის ფარგლებში, ნატო-საქართველოს კომისიის სხდომა საერთოდ პირველად ტარდება სამიტის ფარგლებში და ეს თავისთავად, რა თქმა უნდა, უკვე ძალიან ბევრზე მეტყოლებს, ეს მეტყოლებს იმაზე, რომ პარტნიორ მნიშვნელოვნად სხვა ხარისხში, სხვა ეტაპზე. სწორედ ეს მაინტერესებს, ხალბატონო თინა, გასაგები რომ პირველად წარდება, რამდენად მნიშვნელოვანია, უფრო მეტი რომ გვითხრათ ამასთან დაკავშირებით. გარდა ამისა, ჩვენ მქონდა ორმხრივი შეხვედრები, როგორც საქართველოს პრეზიდენტს, ასევე საგარეო საქმეთა მინისტრს, მე, და ამ ორმხრივი შეხვედრების დროს ჩვენ უკვე საუბრობდით პოსტ ვარშავის პერიოდზე, იმ შესაძლებლობებზე, რომელიც ვარშავის სამიტმა გააჩინა და იმ გეგმებზე და სამოქმედო პროგრამებზე, რომელიც ამის შემდეგ უნდა დღისას რიგში დადგეს ჩვენი ერთობლივი საქმიანობისთვის. ქალბატონო თინა, ნატოს სამიტი გაიხსნა ექსპერტთა ფორუმით. იენს სტოლტენბერგმა ასევე ალიანსის პარტნიორ ქვეყნებზე, მათ შორის საქართველოზე ისაუბრა, მხარდამჭერ განცხადებებს აკეთებენ ასევე ნატოს წევრი ქვეყნების წარმომადგენლებიც. მათ ისაუბრეს ღია კარის პოლიტიკის შენარჩუნებაზე. სხვა გასაგებია, რომ იგივე ღია კარის პოლიტიკა გრძელდება უახლოეს მომავალში. საინტერესოა, საქართველოს აქვს ნატოში გაწევრიანების პერსპექტივა? დიახ, ჩვენ ყველამ ერთად მოვისმინეთ სტოლტენბერგის განცხადებები დღეს დილის ლიდერთა ფორუმზე. ძალიან მნიშვნელოვანი განცხადებები, რომელიც მან გააკეთა, განსაკუთრებით სკეპტიკოსების პასუხად. ჩვენ ძალიან ბევრი მოვისმინეთ ამ დღების განმავლობაში. დღეს მთელი დღეა რუსული მედია საუბრობს იმაზე, რომ მონტენეგროთი იხურება ნატოს კარები, ეს არის ბოლო ქვეყანა, რომელიც გაწევრიანდა, და ასე შემდეგ. იენს სტოლტენბერგმა დღეს სალსახა პასუხი გასცა ყველა ამ კითხვაზე. მან ისაუბრა იმ აუცილებელ და გარდაუვალ პროცესზე, რომელიც ნატოში საქართველოს მიიყვანს. მან ისაუბრა იმაზე, რომ არსებობს პროცესი, არსებობს ლოგიკური გაგრძელებები, ლოგიკური გზა, რომელიც ყველა ქვეყანამ გაიარა, და ვარშავაში ის, რაც ვერ მოხდა ვარშავაში, აუცილებლად მოხდება შემდეგ სამიტებზე, ბუქარესტის გადაწყვეტილების შეუქცევადობაზე, ბუქარესტის გადაწყვეტილების უცვლელობაზე აკეთებდა დღეს ყველა აქცენტს. ძალიან მნიშვნელოვანი იყო პრეზიდენტ ობამას განცხადებაც, რომელმაც თქვა, რომ რუსეთი არის საფრთხე ევროპისთვის. ეს ყველაზე უფრო მძიმე და მკაცრი განცხადება იყო მის მხრიდან, რაც კი ჩვენ ამ ხნის განმავლობაში მოგვისმენია, და რა თქმა უნდა, პრეზიდენტი დუდა, პოლონეთის პრეზიდენტი, რომელიც როგორც ყოველთვის ერთმნიშვნელოვანი და ცალსახა იყო ამ საფრთხეების შეფასების და ასევე საფრთხეებზე ადეკვატური პასუხის გაცემის ნაწილში. ქალბატონო თინა, საქართველო როგორც ნატოს ასპირანტი ქვეყანა სამიტის ფარგლებში, რა ფორმატის შეხვედრებში მონაწილეობს და რით არის მნიშვნელოვანი ეს შეხვედრები? ჩვენ მონაწილეობთ რამდენიმე სხვადასხვა ღონისძიებაში. ეს არის პირველ რიგში RSM-ის ფორმატი, ანუ ეს არის კეთილი მხარდაჭერის მისია, რომელსაც ავღანეთში ჩვენ პარტნიორებთან ერთად ვახორციელებთ. ეს არის სახელმწიფოს მეთაურების დონეზე ფორმატი, რომელიც ხვალ გამართება. მეორე, ეს არის, რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი ექსკლუზიურად ჩვენთვის ნატო საქართველოს კომისიის სხდომა, რომელიც დღეს გამართა და რომელიც საგარეო საქმეთა მინისტრების ფორმატში არის და პაპუნა ჯანელიძეს მიყავდა ეს სხდომა ნატოს გენერალური მდივნის მოადგილესთან ერთად. და მესამე ფორმატი, ეს არის უკვე თავდაცვის მინისტერიალის ფორმატი, რომელიც იმართება ნატოსთან თავსებადობის გეგმებთან დაკავშირებით და რომელიც პირდაპირ მიმართულია ქვეყნების, მათ შორის
პარტნიორი ქვეყნების თავდაცვისუნარიანობის ამაღლებისკენ. ინტეროპერაბილიტი ფორუმი ქვია, პირდაპირ ამ სახელით იმართება ეს ფორმატი. ხო, ეს არის სამი ძირითადი ღონისძიება, რომელიც აქ ოფიციალურ ფორმატში იმართება, თუმცა ამას გარდა არის უკვე ორი სამი ვახშამი, რომელზეც ჩვენ დავესწრებით ქვეყნის პრეზიდენტის საგარეო საქმეთა მინისტრი, თავდაცვის მინისტრი და ასევე ხვალდილით არის ლიბერალ-დემოკრატი ლიდერების საუზმე, სადაც მე დაპატიჟებული ვარ ჰოლანდიის პრემიერ-მინისტრის მიერ და მექნება შესაძლებლობა, რომ ევროპის ნატო-ს წევრი ქვეყნების 4 ქვეყნის პრემიერ-მინისტრთან და 5 ქვეყნის საგარეო და თავდაცვის მინისტრებთან ერთად ვისაუბროთ ნატო-ს ძირითად სხდომამდე ყველა იმ გამოწვევებზე, რომელიც წინაშე ჩვენი ქვეყანა არის, იმ საფრთხეებზე, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურად თვალებში ვუყურებთ და იმ შესაძლებლობებზე, რომელსაც საქართველო წარმოადგენს ნატო-სთვის. ეს არის ძირითადი მონახაზი იმ ჯგუფური შეხვედრების თუ დიდი შეხვედრების, დიდი ფორმატების, რომელსაც ჩვენ მონაწილეობთ, მაგრამ ამის გარდა, როგორც გითხარით, ძალიან ბევრი ორგანიზაციის შეხვედრა, დღეს პაპუნა ჯანელიძე საფრანგეთის თავდაცვის მინისტრთან ქონდა შეხვედრა, მე ჩვენს ამერიკელ კოლეგებს ხვდებოდი, ასევე შეხვედრა ქონდა შესაძლებლობა გვესაუბრა რუმინეთის თავდაცვის მინისტრთან და გენშტაბის წარმომადგენლებთან, მივულოცეთ შეხვედრაზე ასევე მონტენეგროს თავდაცვის მინისტრს ნატოში გაწევრიანება და ეს ძალიან დიდი ნაბიჯი, რომელიც გადაიდგა მათი მიმართულებით. ჰქონდა აკედონიასთან საუბარი, ჰქონდა შესაძლებლობა ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრს გავსაუბრებოდი. საერთოდ აქ ეს ისეთი ფორმატია, სადაც უამრავი შესაძლებლობა ისაუბრო ყველასთან, ვისთანაც გაქვს კონკრეტული თემები განსახილველი. ხვალმე პირადად მაქვს შეხვედრა ინგლისის თავდაცვის მინისტრთან, ასევე შეხვდებით ნორვეგიის თავდაცვის მინისტრს და კიდევ რამოდენიმე პარტნიორი ქვეყნის თავდაცვის მინისტრებს, რომლებთან ერთადაც გავივლით პოსტ ვარშავას. ეს არის მთავარი. ვარშავა მთავრდება ხვალ და ხვალვე იწყება ვარშავის შემდგომი საქმიანობა ყველა იმ გეგმის განსახორციელებლად, რომელზეც პოლიტიკური გადაწყვეტილებები აქ ამ სამიზე იყო მიღებული. გასაგებია, საკმაოდ ხშირად საუბრობთ საქართველოს თავდაცვის უნარიანობისა და უსაფრთხოების გაძლიერებაზე, რომელსაც სამიტის შემდეგ უნდა ველოდოთ. შეგიძლიათ უკვე გვითხრათ, რა იქნება ეს პრაქტიკული მექანიზმები, რომელიც საქართველოს კიდევ უფრო დაცულ სახელმწიფოდ აქცევს? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მე როგორც გითხარით, პასუხი კითხვაზე როგორ უნდა გაიცეს სამიტის შემდეგ, სწორედ იმ ორმხრივ ფორმატებში, რომელიც ჩვენ წინ გვაქვს. მაგრამ რა იქნება ეს, ამაზე დღეს უკვე შეგვიძლია ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს გადაწყვეტილებები უკვე მიღებულია. პირველ რიგში ეს არის ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვა. თქვენიც რომ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი კონტრაქტი გვაქვს ფრანგებთან, რომელიც განხორციელებაც წელს წელს განმავლობაში აქტიურ ფაზაში იყო და 2017-დან უკვე მოწოდება დაიწყება. ჩვენ მთელი წელი ვითხოვდით ნატოსგან, რომ სწორედ აი ამ კონტრაქტის ფარგლებში და ამ კონტრაქტის გამოისობით საქართველოს მიცემოდა შანსი, რომ ნატოს ერთიან ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემაში მიიღო მონაწილეობა და მისი ნაწილი ყოფილიყო. ჩვენ ამაზე მივიღეთ პასუხი და ჩვენ გავაგრძელებთ დღეს შეხვედრაზეც საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ერთმნიშვნელოვნად ითხოვა, რომ თუ კიდევ არის რამე კონკრეტული, რაშიც შეგვიძლია დახმარება, გითხარით და თქვენს გვერდში ვიტკებით, თუ ანალოგიური იყო თავდაცვის საფრანგეთის საგარეო თავდაცვის მინისტრის შემოთავაზება სულ ერთი კვირის წინ, როდესაც მე მას პარიზში შევხვდი. ამას გარდა ეს არის მთავარი მონაპოვარი საქართველოსთვის თავდაცვისუნარიანობის გაძლიერების კუთხით ვარშავიდან. თქვენ ასევე მოგეხსენებათ, რომ ყველაზე მთავარი მიღწევა ვარშავის სამიტის ეს არის აღმოსავლეთი ფლანგის გაძლიერება, ის ღონისძიებები, რომელზეც პოლიტიკური გადაწყვეტილებები ხვალ კომუნიკაში იქნება მიღებული. აქ ვარშავაში აღმოსავლეთის ფლანგი გულისხმობს ბალტიისპირეთს, პოლონეთს, ყველა ამ ქვეყნებს და მათ შორის არის რუმინეთი და ბულგარეთიც. ჩვენი ამოცანა იყო ერთ წლის განმავლობაში დაგვერწმუნებინა ნატო და ჩვენი პარტნიორები, რომ საქართველო იმსახურებს იყოს სრულფასოვანი მონაწილე ამ პროცესის შავ ზღვაზე, თუ კი რაიმე ტიპის უსაფრთხოების ზომები იქნება გატარებული და რაიმე ტიპის უსაფრთხოების ღონისძიებები დაიგეგმება. ჩვენ დღეს მივიღეთ ოფიციალურად უკვე ჩვენი ეს ყველა მთხოვნაზე პასუხი და საქართველო მიწვეულია იმ სტრატეგიულ დიალოგში, რომელიც ჩავიზღვის დაცვისთვის, შავ ზღვაზე უსაფრთხოების ბალანსის აღდგენისთვის დაიგეგმება ნატოს მიერ. მე როგორც გითხარით, დღეს რუმინელ კოლეგასთან მქონდა შეხვედრა და მათთან ერთად ვისაუბროთ უკვე იმაზე, რომ უკვე ოქტომბრის თავდაცვის მინისტერიალისთვის ძალიან ცოტა დროა მანამდე, უნდა იყოს კონკრეტული გეგმები და კონკრეტული ღონისძიებები გაწერილი იმისათვის, რომ თავდაცვის მინისტრების ფორმატში მოხდეს მათზე მსჯელობა, მოხდეს შეთანხმება და უკვე პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო ვარშავამ, პრაქტიკულ განხორციელებაში წავიდეს 2017 წლის დასაწყისიდან. ამას გარდა ჩვენ აგვაქვს, როგორც ბერჯოლ თქვით ამ ხნის განმავლობაში, ახალი ინიციატივები, მაგრამ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ასევე იმსახურებს აღნიშნავს, არის ის, რომ იცით, ქვეყნის შარშან ჩვენ გავხსეთ JTEC-ი, ნატო საქართველოს ერთობლივი წვრთნისა და შეფასების ცენტრი, რომელიც
რომელიც რომელმაც აპრილში დაიწყო ძალიან წარმატებულად საქმიანობა, პირველი უკრაინელი სამხედროებმა გაიარეს ერთგვარი სატესტო შემოწმება ქართულმა ასეულებმა უკვე დაიწყეს შემოწმების გავლა. ჩვენ კარგი ხნის განმავლობაში ვითხოვდით, რომ ვარშავა ყოფილიყო ის სამიტი, სადაც მოხდებოდა JTEC-ის სტატუსის გადაწყვეტა და შეგვიძლია ანგარიში ჩაგაბაროთ თქვენ ქართულ საზოგადოებას, რომ პირველად ნატოს ისტორიაში, ნატოს არსებობის ისტორიაში, ნატოს არაწევრ ქვეყანაში გაჩნდა წვრთნისა და შეფასების ცენტრი, რომელიც ნატოს სისტემის ნაწილი იქნება და რომელიც დაკავშირებული იქნება პირდაპირ ნატოს სტრუქტურასთან. ასეთი რამ კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, არც ერთ ქვეყანას არასოდეს არ ქონია. ეს არის ზუსტად ის ამბები, რაც ყველაზე მთავართან გვაახლოებს ჩვენი ქვეყნის უფრო ძლიერ თავდაცვასთან, ჩვენი ქვეყნის უფრო მეტ შესაძლებლობასთან, რომ საკადრისად იყოს, სათანადოდ იყოს აღჭურვილი ყველა იმ შესაძლებლობებით, რაც ხვალდაზე, როდესაც ნატოს წევრები იქნებიან მზად, ეს კარი საქართველოსთვისაც გააღონ, გააჩნ შესაძლებლობას, რომ ჩვენ ამაყად შევაბიჯოთ ამყარებში. გასაგები, ეს რაც შეეხება თავდაცვის უნარიანობისა და უსაფრთხოების გაძლიერებას, ამას გარდა კიდევ ერთი საკითხი ამერიკის შეერთებული შტატების სენატი ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსს საქართველოს მხარდაჭერისკენ მოუწოდებს. იგივე ამერიკის შეერთებული შტატების სენატმა ნატოს შესახებ რეზოლუცია უკვე მიიღო, რომელიც ნატოს ვარშავის სამიტს და ასევე ამერიკის მხრიდან ალიანსის შემდგომ მხარდაჭერას ეხება. გარდა ამისა, ვარშავის სამიტთან დაკავშირებით საქართველოს პარლამენტში მოქმედმა პოლიტიკურმა ძალებმა ნატოს ინტეგრაციის მხარდამჭერი დოკუმენტიც მიიღეს. რამდენად მნიშვნელოვანია დღეს ვარშავაში ამ ტიპის მხარდაჭერა? რა თქმა უნდა, ამერიკის პირველ რიგში დავიწყე ფიქრიდან, რომ სულ ორი დღის წინ მოხდა საქართველოში ხელმოწერა მემორანდუმის საქართველოს პრემიერ-მინისტრის და ამერიკის სახელმწიფო მდივნის მიერ. ეს ნამდვილად ისტორიული ფაქტია, ზუსტად ისეთივე მასშტაბის, როგორც პირველად, როდესაც ზრდისა და აღჭურვის პროგრამა დაიწყო საქართველოში, იქიდან გამომდინარე, რომ აქცენტი შეცვლილია და საქართველოს ტერიტორიულ თავდაცვაზე კეთდება დღეს აქცენტი ნაცნობ სამშვიდობო მისიებისა, რომელშიც ჩვენ მონაწილეობთ. ეს საკითხი მე დღეს, როგორც გითხარით, ამერიკის თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებს შევხვდი აქ და აქტიურად განვიხილეთ. ჩვენ უკვე 17 ივლისს დავიწყებთ ამ მემორანდუმის აქტიურ რეალიზებას, როდესაც ჩვენი გუნდი გაემგზავრება ვაშინგტონში და დაიწყებს დაგეგმვას ორგულ ფორმატში კონკრეტული ღონისძიებების იმისათვის, რომ 1 იანვრიდან დაიწყოს პროგრამამ და შეთანხმება მოქმედება. ეს ხელშეკრულება, ეს შეთანხმება, უბრალოდ მემორანდუმი მოხდა ასევე იმ ერთობლივ დეკლარაციაში, რომელიც ნატო-საქართველოს კომისიის ფარგლებში გაკეთდა იმ მარტ მიზეზის გამო, რომ რა თქმა უნდა ამერიკის შეერთებული შტატები ნატოს წევრი ქვეყანა და ის მზად არის, რომ ორ მხრივ ურთიერთობებში მიღწეული პროგრესი და შედეგი სათანადო დაისახოს ნატო-საქართველოს ურთიერთობებზეც და ხელი შეუწყოს ნატო-საქართველოს ურთიერთობების პროგრესირებასაც. ამიტომ ეს მნიშვნელოვანი ასპექტიც აქვს ამ მემორანდუმს, გარდა იმ მნიშვნელობისა, რომელიც ორ მხრივ ურთიერთობების განვითარებაში ისედაც აქვს მისაღებული. ამასთანავე ჩვენ საუბრობთ უკვე სწორედ მემორანდუმიდან გამომდინარე, დავიწყოთ უკვე საუბარი ჩვენ სხვა პარტნიორ ქვეყნებთანაც იმისათვის, რომ ერთგვარი პირველი მერცხალის ფუნქცია შეასრულოს ამ მემორანდუმმა და მას მოყვეს ასეთივე ტიპის საქართველოს ტერიტორიული თავდაცვის ამოცანებზე ორიენტირებული მხარდაჭერის პროგრამები პარტნიორი ქვეყნებიდანაც, არამხოლოდ ნატოსგან, როგორც ნატო-საქართველოს ურთიერთობის ფორმატის დადასტურება, არამედ ცალკეული პარტნიორი ქვეყნებისგან. ვნახოთ, ჩვენ უკვე დავიწყეთ ამ მიმართულებით მუშაობა და იმედი მაქვს, რომ ზუსტად ისე, როგორც ერთი წლის წინ ამერიკის შეერთებულ შტატებთან ვიწყებდით ამ საქმიანობას და ძალიან წარმატებით დავასრულეთ ეს პროცესი, ასეთივე წარმატებული იქნება სხვა პარტნიორებთან. კაბინეტის ინა ვარშავის სამიტთან მიმართებაში ქართული პოლიტიკური სპექტრის ერთიანობა რამდენად მნიშვნელოვანია? ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ქართული პოლიტიკური სპექტრის ყველა მნიშვნელოვანი ძალა ახალსახად ამ ქვეყნის ისტორიული არჩევანის გვერდში დგას, ამ ისტორიული არჩევანის წარმატებისთვის იღწვის, იბრძვის და მზად არის, რომ საკუთარი წილი გაიღოს. მე ძალიან მწუხარო, რომ საქართველოს პარლამენტში წარმოდგენილმა ყველა პოლიტიკურმა ძალამ არ მოაწერა ხელი, თუმცა ეს ნამდვილად ვერ აყენებს ჩრდილს ამ დეკლარაციის მნიშვნელობას. ასევე ძაღან თქვენ მკითხეთ ამერიკის კონგრესის მიერ მიღებულ აქცია და ბუნებრივია, რომ ნებისმიერი ჩვენი მეგობარი, სტრატეგიული პარტნიორი
ქვეყნის პოლიტიკოსების მხრიდან მსგავსი განცხადება მხოლოდ ეხმარება პროცესს, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ნებისმიერი გადაწყვეტილება ამერიკაში მიდის კონგრესში ბიუჯეტის დასამტკიცებლად და მხარდაჭერის გასამყარებლად. ამიტომ მე დარწმუნებულია, რომ ამ დეკლარაციის შემდეგ ჩვენს მემორანდუმს იმ ნაწილში, რაც საბიუჯეტო პროცესს ეხება უკვე ამერიკის შეერთებულ შტატებში, არავითარი წინააღმდეგობა აღარ იქნება. ბატონო თინა, ვიცი რომ ძალიან დატვირთული საღამო გაქვთ, მხოლოდ წარმატებებს გისურვებ. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მოახლოეს მომავალში უკვე კონკრეტული შედეგებზე სტუდიაში ვისაუბრებთ. გმადლობთ. 2030 შეკითხვებს თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი პასუხობდა. ახლა რეკლამის შემდეგ ვარშავის სამიტის დეტალებზე საუბარს სხვა სტუმრებთან ერთად განვაგრძობთ. დაგველოდეთ.